Jingle bell rock, jingle bells swing and jingle bells ring, snowing and blowing up bushels of fun. მოგესალმებით ყველას, მე ვარ ჯონსონა და დღეს უბრალოდ დღეს არა. რაღაც სამი დღის უკან, თუ ორი დღის, აღარ მახსოვს ზუსტად, მე მგონი ორი დღის უკან ავდექი დილით, ჩავრთე ჩემი არხი და ვხედავ, რას ვხედავ, მართალია 700 გამოწერა, არა 702. და ძალიან გამიხარდა, ჯიგრები ხართ ბიჭებო, ძალიან დიდი მადლობა. უკაცრავად მაშინ რო არ მოგილოცეთ, მე და კარინა რო ვიღებდით ვიდეოს, უბრალოდ რავი, ძალიან სასაცილო ვიდეოს ვიღებდით და ვეღარ მოვახერხე რა. თან რავი, მონტაჟიც არ დაგვჭირდა, მაგრამ ეხლა უბრალოდ მინდა მოგილოცოთ თქვენც და ჩემი თავიც, რომ არხზე უკვე არის 700 გამოწერა. ეგრე ბიჭებო, წინ წავიდეთ, თქვენთვისაც კაია და ჩემთვისაც. თქვენთვის იქნება კაი ვიდეოები, ჩემთვის კიდე უბრალოდ გამიხარდება რა. იმედია 800-მდეც ავალთ, იმედია აი 1000-მდე ავალთ, იმენა რაღაცას გავათამაშებ უეჭველი. ხო, მოკლედ და რაც შეეხება საახალწლო ვიდეოებს, მე უბრალოდ გადავწყვიტე, რომ მარტო ასაფეთქებლებზე გადავიღო ვიდეო. ანუ არ ვიცი, მე უბრალოდ აი ისიც თქვენ მირჩიეთ, გადავიღო ისიც როგორ ვყიდულობ ასაფეთქებლებს, მე მგონი ეს ძალიან სულელობაა და არ ვიცი, თქვენი აზრი დამაინტერესებს რა. თუ მეტყვით გადაიღე ამაზეც ვიდეო, მე და კარენა ერთად გადავიღებთ. თუ ნუ კარო უფრო სწორედ. ხო და მე და კარო გადავიღებთ ამაზე, როგორ ვყიდულობთ ასაფეთქებლებს და მერე განახებთ ჩემ ასაფეთქებლებს, მაგრამ ჯერ ადრეა რა თქმა უნდა. ეგ სადღაც აჰა 29 დეკემბერს ან 30-ში ეგრე რა სადღაც. ხო, კიდე რა მინდოდა მეთქვა მოკლედ? ხო, ქამუთეზეც გამოვა რა თქმა უნდა ვიდეოები live თამაში. მათ აი მე წავიკითხე ერთ-ერთი ბიჭის კომენტარი დაწერა რომ ორი ორზე ითამაშეო და ეგ არაა ცუდი იდეა. შეიძლება ეგეთი ვიდეოც გადავიღო, რატომაც არა. ან კლანვარი subscribe-ებთან და ასე შემდეგ რა მოკლედ და რა ვიცი, ვნახოთ რა მოკლედ, რაც გამოგვივა, იმასაც გადავიღებთ. ნუ რა თქმა უნდა, გამოგვივა, თუ ჩვენ გვინდა ყველაფერი გამოგვივა, ხო ეგრეა რა? აბა რა. ხო, ეგ მინდოდა, ნუ ეგ იყო რაც მინდოდა მეთქვა. აი, კიდევ მინდა მადლობა გადაგიხადოთ 700 გამოწერისთვის, ჯიგრები ხართ. იმედია სულ 800-მდე, მერე 900-მდე, 1000-მდე, 1100-მდე და ავალთ ეგრე. სადამდეც ავალთ, ავალთ. მაინც მთავარია მიყუროთ, თქვენ ხართ ჩემი დიდი ოჯახი. ხო. ხო და ეგ არის, მოკლედ. დაელოდეთ, მალე გამოვა ახალი წლის ვიდეოები. რა თქმა უნდა, დღეს უკვე 3 დეკემბერია, ძალიან მალე მოდის. უკვე ღამეა, არ ვიცი რომელი საათია, მაგრამ ღამეა უკვე. და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მაგრად იყავით, აბა, დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს. მაგრად.